მოგი სამბებით, მე ვარ ჟუჟუნა ზოიძე. და მინდა შეგახსენოთ, რომ არის გაშვებული კომპანიის მიერ უნიკალური აქცია 40 ლარს პლუს დამატებული გერმანული სარიცხე ფული საჩუქრად და ეს აქცია აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ გავზარდოთ ჩვენი გუნდი. როგორ გავაკეთოთ ეს? ანუ იმ კონსულტანტებს, რომლებსაც მიღებული აქვთ პრომოკოდები ამ მე-14 კატალოგში, აუცილებლად უნდა მოიწვიოთ თქვენ მეგობრები, ახლობლები, მანამ სანამ ონლაინით მოიწვევს სხვა უცხო ადამიანი. მოიყვანეთ თქვენი ახლობლები და რეგისტრირეთ. რეგისტრაციის შემდეგ, მანამ სანამ გააკეთებთ შეკვეთას, ჩაუსვით, აჩუქეთ თქვენი პრომოკოდი და 100 ლარის შეკვეთაში თქვენი ახლობელი გადაიხდის მხოლოდ 42 ლარს. 100 ლარის შეკვეთა იგულისხმება კატალოგის ფასით. კატალოგის ფასით 100 ლარს გამოაკლდება 20%, ეს 20 ლარი იქნება, გამოაკლდება 40 ლარი და დარჩება 42 ლარი გადასაღთელი თანხა. 40 არის შეკვეთის თანხა და 2 ლარი იქნება თბილისის ოფისის მომსახურების, საწყობის მომსახურების და ჩამოტანის საკომისიო. მომდევნო კატალოგში პირველივე შეკვეთაზე, მინიმალურ შეკვეთაზე 36 ლარის უნდა იყოს ჩვენი კონსულტანტის ფასით. გერმანული სარეცხი კონცენტრირებული ფხვნილი, ჩემი უსაყვარლესი ფხვნილი. მოუვა, მოგივათ ახალ კონსულტანტებს, რომლებიც შეასრულებთ აქციის პირობებს და გადაიხდით, რა თქმა უნდა, შეკვეთას საჩუქრად. ეს ამ ფხვნილით, უნივერსალური ფხვნილით, შეიძლება როგორც თეთრი ტანსაცმელის გარიცხვა, შეიძლება ფერადი ტანსაცმელის გარიცხვა და პატარა ბავშვებისთვის ცალკე ფხვნილის კიბო არ დაგჭირდებათ. ირეცხება როგორც პატარა ბავშვების ტანსაცმელი, ასევე დიდების და გამოყენება შეიძლება როგორც სარცხვანქანაში, ასევე ხელით რეცხვის დროს. წარმატებებს გისურვებთ, ბევრი კონსულტანტი მოიყვანეთ და პრომოკოდები აუცილებლად გამოიყენეთ და ამ კატალოგში შეეცადეთ პრომოკოდები ბოლომდე გახარჯოთ. აბა წარმატებებს.